შეხვედრებს ფართო კამპანიაც მოყვება. მედია საშუალებით და მედია უკვე ხარს უჭერს ამ ასე ვთქვათ რეფორმას და აშუქებს ჩვენს აქტივობებს. შეზღუდვა არ არის საპენსიო ასაკამდე, თუ არ დაიწყო საერთო მუშაობა, საპენსიო ასაკის რომ მიახცეს, ის გაიტანს თავისთან ხარს. კანონი შესულია ძალაში, ეს უკვე ამოქმედდა 7 აგვისტოდან. ხოლო კანონის ზოგიერთი მუქები, რომელიც ითვალისწინებენ საპენსიო შენადანების შეტანას და ადმინისტრებას, ეს შედის ძალაში 1 იანვარში. ამ რეფორმას აქვს ორი მნიშვნელოვანი უპირატესობა. პირველი ის, რომ ის უზრუნველყოფს მომავალში ადამიანების ღირსეულ სიბერეს, მატერიალურ უზრუნველყოფას საპენსიო ასაკში. ხოლო უახლოეს მომავალში ის ხელშეუწყობს საქართველოში ძალიან დიდი პროცენტული მასშტაბის საინვესტიციო კაპიტალის გაჩენას, რომლის უდიდესი ნაწილი 80% ეკონომიკაზე საქართველოში მუშაობს, საქართველოს ეკონომიკაზე შეიქმნება კაპიტალის ბაზა, ხელშეუწყოს კაპიტალის ბაზის განვითარებას და შესაბამისად ეკონომიკის ზრდასაც, რა თქმა უნდა, და ეს ამას ყველა ვიტყოდით უკვე მონაწილეების და არამონაწილეების უახლოეს წლებში. მე ვფიქრობ, რომ დაგვიანებულია ეს რეფორმა, ჯერ კიდევ 10-15 წლის წინ საქართველოს შეეძლო გადასულიყო, იმიტომ რომ ყველა ქვეყანაში მიზერულია საერთოდ პენსია და ძირითადად საპენსიო ასაკის მიერ ადამიანები დაგროვილი პენსიის ხარჯზე ცხოვრობენ ღირსეულად. როგორი იქნება ეს რეფორმა ამაზე პრაქტიკული დანერგვის შემდეგ, 2-3 წლის შემდეგ შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ სქემა, რომელიც არის დღეს წარმოდგენილი, თვლი რომ მეტად საინტერესოა. თავისთავად ცხადია, ეს პირველია და შეიძლება იქნება გარკვეული ხარვესები, მათ შორის მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ რისკ ჯგუფების წარმომადგენლები, როგორ შეძლებენ თვით დასაქმებულები. ძალიან ბევრი მუშევარია ამ ქვეყანაში. ზოგიერთ კი იწახის ან ისეთი, ვინც გადასხაც არ იხდის და უბრალოდ, მაგრამ რაღაც ირჩენს და ან რამდენ პროცენტთან იქნება შემსრულებელში. ეს რეფორმა და დამსაქმებლებისთვის ხო არ გაზრდის თქვენი აზრით, საგადასხადოდ ვინც ან ხო არ გააძვირებს ზოგადად შრომისწავლას ქვეყანაში. როგორი იქნება ჩართულობა და მონაწილეობა თითოეული ბენეფიციარის ამოწურ სისტემაში? ამოწყობა ალბათ არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე კომპლექსური რეფორმა.